გუნდი ღირდა მაშინ 325 მილიონი რა საფრანგეთის ნაკრები და ჩვენ 5 მილიონი თუ 6 მილიონი. მამარდაშვილმა სევილიასთან შეთანხმებრა დაუშვა. თუ ის ესაუბრე მაგ თემაზე, როგორი იყო მისი ფსიქოლოგიური მდგომარეობა ასეთ დროს? ფეხბურთელის სტატუსი დაგეხმა რა, გოგოს დაკერვაში. ყაზახი გავიცანი ერთხელ რა. და მაგასთან მოვიწყვე რაღაცეები. მე მინის თამაშობდი ერთხელ კალასთან ერთად და კალა კახი. ანდრე რა, კახი დამახვედრა მე ერთ და აღარა გამიტყა. კიდევ ვინ გაგიწია რეკომენდაცია? მამუკა ჯუღელმა რა თქმა უნდა და პერტიამაც რა, აი თავური ტრენერი, მაინც ქართველი. ჯუხას კარგად იცნობ? კი, საკმაოდ. როგორ დაახასიათებ? TikTok-ზე ხარ ძალიან პოპულარული. სახეობაზე არ გიფიქრია? არ მინდოდა მსახიობობა, მაგრამ კონსლეი მიყვარს ძალიან. ხორ წავიმღერო რა. კი და TikTok-ის გამოგაძია. ასე რომ პატიები საყვარელ ადამიანს. კვარა ძალიან ძლიერია რა. აა შეთან შანსი არ აქვს. ორივე მაგრამ ორივე თამაშობს PlayStation-საც და კვარაც და ზუკას PUBG-ს მაგრამ თამაშობენ რა. მინი ფეხბურთის გუნდი რომ მითხრა შენი? მე კვარა, კადრანი, ლუკა, არში მამარდა რა თქმა უნდა და შენ რა ვინძგი და და შენ. კოსმოსში გაფრინდებოდი? კი, გალაქტიკა ძალიან მიზიდა. ეს კაი შეკითხვა იყო. დიდი ოცრებაა ჩემი რა საქართველოს ნაკრებში ვითამაშ და პოზიციას ნაღდა და რა ჩემთვის მნიშვნელოვანი. კარშიც ჩადგები ხო? კი. მოგხოდა რა. ჩემი რეკომენდაცია გამოიწვიოთ YouTube-ზე CrystalSport-ი. მოგესალმებით, დღეს ჩვენი სტუმარია ვალმიერას ფეხბურთელი ლუკა სილაგაძე. მასთან ბევრ თემაზე ვისაუბრებთ, საფეხბურთო და არასაფეხბურთო საკითხებზე და ვეცდებით მაქსიმალურად საინტერესო ინტერვიუ გამოვიდეს. ინტერვიუს დაწყებამდე დაალაიქეთ ვიდეო და გამოიწეროთ CrystalSport-ის YouTube არხი. აი ლუკაც მოვიდა. როგორ ხარ? კარგად თავად? მეც გარამოსის. დავიწყეთ ინტერვიუ. დავიწყეთ. თევზ მზად ხარ? დინამოს აკადემიაში როგორც მიდიოდა ბავშვებთან მუშაობა? რას დაამატებიან, რას შეცვლიდი? ამ გადმოსახედიდან როცა გამოცდილება დაგიკროვდა. ალბათ არაფერს არ დავამატებდი, იმიტომ რომ მიცი ამ ბავშვის განვითარებაში რა არის საჭირო და ყველაფერს აკეთებენ. ამის ბრალია რომ დინამოს აკადემიიდან წამოსული ბევრი ფეხბურთელი ჩვენ ეროვნულ ნაკრებში თამაშობს, საზღვარგარეთაც გავიდა და ასე ვთქვათ, გააქვს ჩვენი სახელი ქვეყნებს გარეთ. გიორგი მამარდაშვილთან ერთად იყავი აკადემიაში და მისი განვითარების პროცესი როგორ მიდიოდა? აუ ყოველ დღე ცდილობდა რომ გავითარებულიყო და ვარჯიშს მე ხარ ჩებოდა, ხან თუ ვარჯიში არ იყო რა თქმა უნდა ჩადიოდა და ვარჯიშობდა მარტო ჩემთან ერთად, კვარასთან ერთად. მამარდაშვილმა სევილიასთან შეთანხმებრა დაუშვა. თუ ის ესაუბრე მაგ თემაზე და როგორი იყო მისი ფსიქოლოგიური მდგომარეობა ასეთ დროს? Ну, რა თქმა უნდა, როცა საქართველოს მიდიხარ სათამაშო ტოპ 5 ლიგის ერთ-ერთ ჩემპიონატში, ძნელია ეხლა ფსიქოლოგიურადაც გადალახო, მაგრამ ასაკს დაუბრალებდი ამ ყველაფერს რა, ეს გამოსწორებადია და არწმუნებული ვარ რომ მამარდა უმაღლეს დონეს ითამაშებს. აი შე როგორ ესაუბრებ ხოლმე, როგორ შეაბეჭდება ფსიქოლოგიური რამდენ ძადარი? ძადარი რა თქმა უნდა. TikTok-ზე ხარ ძალიან პოპულარული. ეხა რა იდეა გაქვს ახალი ვიდეოს? არანაირი. იდეები საიდან მოდის? იდეები მეგობრებისგან. ყველაზე პოპულარული რომელი იყო? შე არ მახსენდება. მე ის მახსენდება, ეს რომ გადაიფარე. ეგო, კი. ყველაზე მეტი ნახა მაგას კონდა. მაგას არის. სახეობაზე არ გიფიქრია? არ მინდოდა მსახიობობა, მაგრამ ჩემი კარიერიდან გამომდინარე ეს ბავშვობაში და ეხა შეიძლება ითქვას რომ მინდა, მაგრამ ფეხბურთი ჩემს ხელა რაღაც ეს ნიშნავს ცხოვრებაში რომ შანსი არა რომ გადავაბიჯო ამ ჩემ კარიერას. ყველაზე მაგრად რომელი მსახიობის თამაშით кайფობ? ჯიმ კერის რა. კომედიაში პირველია. აი რომელი ფილმი ესეც ძა? აი ხა თუ რო უყურებ ხან ტელევიზორს. მაგ რა ძალიან ბევრ ჩანახი. ა მამარდასთან დაკავშირებდა რა რაიმე საინტერესო ისტორია. ან სახალის. ესე არ მახსენდება მამარდასთან დაკავშირებით არაფერი რომ კი ვიყავი სულ ერთად, მაგრამ ცდილობდი ქვევარჯიშა რა ესე ვთქვათ რა. და გასახდელი არ გახსენდება? აა მამარდას არ ახასიათებს სიგიჟეები. აა ხოდა ის ბერვეკერს ახასიათებს ხოლმე. კი და მამარდა ალბათ ერთადერთია ვისგანაც არ გამიგია და არ მინახავს რაღაც სიგიჟე. რატო? არ ვიცი ალბათ. არ ვიცი, ვერ გიწყე.
ყველა პროფესიონალი ვინარი უშთან ერთად გითამაშია. კვარა რა თქმა უნდა. რამე კონკრეტულად გაიხსენო რა. ყველა ფერში გამოიხარ თამაშის წინა დღესაც 10 მინიმუმ ანუ მინიმუმ არა მაქსიმუმად საათზე საწოლში იყო და ეძინა რა როს როცა შეიძლებოდა რომ სიტყვაზე 11-ზე დაგეძინა საღამოს იყო მაინც თამაში რაღაცა და 10-ზე მაქსიმუმ 11-ის ნახევარზე ეძინა რა დასალევზე ხო არ მაქვს სად ლაპარაკი რომ არ წვავს არაფერი არ არღვევს და თანა თქმა უნდა შრომის მოყარეა რა როგორ ფიქრობ რეგრესი რატომ ხეხა პირველ სეზონის პირველ ნაწილში არ ფიქრობ მე რომ რეგრესია კვარა ალბათ მაინც იმოქმედა ამ მედიაში დაწერილმა ამდენმა ცრუ ინფორმაცია რა გინდა არ გინდა რამდენიც არ უნდა ვიფიქრო მაინც ხდება თვალში და მართ არის რა იყო მაგ ინფორმაციები და მე არ შემიძლია მაგის თქვა რა თქმა უნდა კეთოდი მე ანაცები ხა და ყველაზე თავდაჯერებული უნდა ხსენდება ჩაკვე ან თავდაჯერებული. ამ სიტყვა თქვამს ისეთი აი რომ მიხვდირე. ძალიან თავდაჯერებული. არა, ესე არ ვიცი. აბა როგორ გწამდი? ხუმრობით ხუმრობდა ხოლმე რომ უდიდესი ვარო რა. როგორ? უდიდესი ვარ. ეგრეთ თამაშობდი თუ არა? ბავშვობაში, ანუ აკადემიაში. ისიც ხუმრობით რა თქმა უნდა. გასახდელიდან გახსენდება რამე ძალიან ემოციური სიტყვები. ზრნელის ხრიდან ან ფეხბურთელების ხრიდან. ა საფრანგეთთან მახსენდება იასესაძემ ისეთი кай სიტყვები გითხრა და რა დაგვარიგა რომ გავედით და სამწუხაროდ კი დავამარცხით 3-2 ბოლო წუთზე გაგვიტანეს პენალი მაგრამ თავაწეულები გამოვიდა სტადიონიდან რა რა სიტყვები თქვა აქცენტი რაზე გააკეთა აქცენტი იმაზე რომ შეგვეძლო რა ჩვენ რა გუნდი ღირდა მაშინ 325 მილიონი რა საფრანგეთის ნაკრები და ჩვენ 5 მილიონი თუ 6 მილიონი და მაქედან გამომდინარე რა თქმა უნდა იქ ვარსკვლავები იყვნენ და ზოგი რეალში ზოგი არსენალში და ეგეთ გუნდებში თამაშობდნენ და მოგხოდა რა რამე გატრაკება გახსენდება ისე არა გასახდელში არა და აა კი ერთხელ მეორე თამაში იყო ლატვიაში რო ჩავედი და 4-0 წავაგეთ ძალიან ცუდად რა ძალიან და კაპიტანმა მაგრა გაგვიტრაკა ესე ვთქვა რა გამოს ლატვიის ეროვნულის მცველი იყო და გამოსილი ფეხბურთელი და ვერ აიტანა რა ეს ჩვენი ეს წაგება და ემოციურად გამოხატა ასე ვთქვა იგინებოდა თუ რა შევა არა უბრალოდ ხო მაღალ ხმაზე და თუნდაც რა სამბავდა მაგ დროს არა ფსუსვენდა რა როცა დაასრულა მე წრელა გავიტრა. აი ვინ ჩაქრა? ვისგან ეროდი მეტს? აკადემიაში რო თამაშობდი, ალბათ ვისი იმედიც ჰქონდა და ის შემთან ერთად თამაშობდა, ყველამ გაამართა და ყველამ დიდი ფეხბურთი ითამაშა. ესე რომ მე ჩამქრალი ყოს, მე არ მახსენდა. და ვისგან არელოდი და უფრო მაგარი თამაშა? არ ვიცი, არ ვიცი. აი სტრაფი პროგრესი გახსენდება რომელი ფეხბურთელს? აი მოულოდნელ ძალიან სტრაფად რო განვითარდა. არა. ნუ ძალიან დიდი შრომა ჭირდება. ეი, რა თქმა უნდა. დამოუკიდებლად ცხოვრება, რამდენ რთული იყო. მე როგორც ვიცი, პატარა საკიდან უკვე დამოუკიდებლად ცხოვრობ. კი. ლატვიაში წასვლის შემდეგ ოჯახის გარეშე ცხოვრება. ლატვიამდე აკადემიაში? აკადემიაში მარტო ცხოვრობდი, მაგრამ მაინც ბიჭებთან ერთად ბაზაზე ვიყავი და ბიჭებთან ერთად ოთახში, ოთახის გარეთ მაინც მიწევდა ურთიერთობა და იქ მარტო ცხოვრობ და ასე თუ ისე მაინც ძნელია. პირველი წელი გამიჭირდა ძალიან, მაგრამ ეხა მივეჩვია და მარტო ვისწავლე ყველაფრის გაკეთება და ყველაფრის გადაძლევა. მცხოვრება. მაგალითად? მაგალითად, რავი, დილას რო აუდგებოდი, აქ რო ვიცოდე და ჩემს უკვე საუზმე გამზადებული ქონდა და რო ვიცი რომ მე უნდა აუდგე და ჩემით გავაკეთო, უფრო ადრე გიწევს გაღვიძება და ასე ვარჯიშის მერე დაღლილი მოსვლა სახში და რო არ ხდება საჭმელი ესე ვთქვათ გამზადებული და ცხელი რთულია მაინც რა გამოგდეს ახლა კარგად არაფერი აი ეს პროგრესი არ არის არანაირი ო რა შევი ხოლმე ეს მომიგდო სასა დილას რა ვიღებ რა თქმა უნდა ახლა სპორტულად ვიკვებები და ანუ ყიდულობ მაღაზიდან გამზადებულს თუ როგორ არა ანუ სოსიში ასე ვთქვათ გერკულესი და აღდგენისას რა შეჭამ ხოლმე აღდგენისას ან თამაშის მერე ჭამა ძალიან არ მიყვარს, მაგრამ აუცილებელია და თამაშის მერე გასახდელში პიცები, წყალი, ესა ისა და ფეხბურთელის სტატუსი დაგეხმარა გოგოს დაკერვაში.
არ ვიცი, არა ალბათ, არასდროს გამომიყენებია. ეს დაკერვაში შეიძლება, მაგრამ მე არასდროს გამომიყენებია, რომ ფეხბურთელი ვარ და გინდა თუ არა ამით მომეწონებინა გოგოსთვის თავი. ესე ქართველი და ტურ გოგოებს შორის განსხვავება. Ну я хав бევნი არიან და თულია თქვენ კონკრეტულად, მაგრამ ისე ზოგადად რა შეიძლება გოგოს. ზოგადად აქ უფრო თავსიფასებენ, ასე ვთქვა და უფრო თავდაჯერებულები არიან რა. რომელს თუ შეასრულებდი რაღაც კონკრეტულ როლს? ინტერსტელარ შევასრულებდი, აი კოსმოსში რომ იფრინავს და ალღა რომ მოდის დიდი. აი მაგ სცენას დიდი სიამოვნებით რა. ეს კოსმოსში გაფრინდებოდი? კი, გალაქტიკა ძალიან მიზიდებს რა, მაგრად. აი მაგ ინტერესები ხომ რა ინტერნეტში გითხულობ მაგ თემას. კი, კი, კი. აი რა მისით გითხარ ძალიან საინტერესო. ძალიან საინტერესო. დედამიწაზე. აა რო თქვი, რა გაგიკვირდა? ანუ დედამიწაზე, დედამიწას ხო ჭირდება მზის გარშემო 365-366 დღე. და არის რავი, სამი თვე ზაფხულის, ასე ვთქვათ, ბოლო პლანეტა, საღელი არ მახსოვს, მაგრამ ბოლო პლანეტას ჭირდება, ანუ ერთი სეზონი არის 44 წელი. 156 წელი ჭირდება, რომ მზის გარშემო დაარტყას ერთი სრული წრე. როგორ ფიქრობთ რა ხდება ზევით? დრო არ ვაფშე ზევი. როგორ არის? დროი შეიძლება სხვანაირად ალბათ რა. არა, მიზიდავს სილამაზე რა. აი მინდოზე რა გიზიდოს? ლამაზი ჯარიმის გატანა რა. მაგაზე მაგარი ჩემთვის რა. შენ არაფერი არ ყოფილი. შენ რომელი გაიტანე ყველაზე ლამაზი? გოლი თუ ჯარიმა? ჯარიმა. ჯარიმა პირველივე წელს ვალმიერას რო გადავედი, პირველივე გოლი ჯარიმა გავუტანე. ეს რომელი იყო მაგარი? ბათუმის დინამოსა გავუტანე. ეგ ჯარიმიდან არის, ხო? ეს გამახსენდა. კი, თამაში წავაგეთ, მაგრამ ჩემთვის რა, ალბათ კარიერაში ერთ-ერთი საუკეთესო გოლია. აი ხუჩაზე არ გაქვს ესეთი ისტორია, რომელსაც ღია არ მოყვებოდი. არა მაქვს, მაგრამ ცურვა არიცოდა, აი ერთხელ ზღვაზე ვიყავი და გოგეშემაც არიცოდა ცურვა, აი ჩაოცა თამაში. არა, არიცოდა ცურვა და აი ხა საქართველოში არა ზღვაზე ძალიან სუფთა წყალი და ველოსიპედს დავითრევდი ზღვის და გავდიოდი ჩორს რა მე ქავთარაძე და კვარა და ჩვენ რო ცურავდით სუფთა წყალში შეიძლება ველოსიპედზე არიცოდა ცურვა და უწევდა ყურება და ერთი სული ქონდა გამოსულიყო რა ნაპირზე რა. იქ ეჯიბრებოდით ხოლმე ერთ რომელს? არა, არა, შეჯიბრი და რაღაც. აზარტული არ ხარ? არა, მაგ ხრი რა. რა მხრი ხარ აზარტული? პაბჯის თამაშო და ძალიან აზარში ვარ ხოლმე რა. წაგება არ მიყვარს და რამდენი საათი შეგეძლო ითამაშო? არ ადგე, არ შეჭამო. არ ვიცი, ალბათ 3-4 საათი თავისუფლად რა, თუ დრო მოკრა თქო. ეს ყველაზე მაგარი გეიმერი ვინ არის? ქართველი ფეხბურთელებიდან. გეიმერი? ანუ აი კომპიუტერული თამაშები რო ევასება. კვარა და ზუკა ორივე, მაგრამ ორივე თამაშობს PlayStation-საც და კვარაც და ზუკას PUBG-ს მაგრა თამაშობენ რა. და Call of Duty-ს თამაშობს კიდე მამარ და ძალიან მაგრა. შენ არ თამაშობ? არა, Call of Duty-ს არა. PlayStation-ს არც FIFA-ს არ თამაშობ. რატო? აუ ანუ არ მიზიდავს რომ მინდა რომ პასი გააკეთოს, იქ და არაძლევს, ნერვები მეშლება და მქონია სურვილი რომ ჯოისტიკი დამემტყია და ბიჯის როლი ლევან სილაგაძე სამდენად დიდია ჩვენს ფეხბურთელს ჩამოყალიბებაში? ძალიან დიდია, იმიტომ რომ სუმესაუბრებოდა, სუმელაპარაკებოდა და ძალიან დიდი როლი ითამაშა როგორც პიროვნულად, ასევე საფეხბურთო კარიერაში. ლატვიაში წასვლაში დაგეხმა რა? კი, რა თქმა უნდა. კიდევ ვინ გაგიწია რეკომენდაცია? მამუკა ჯუღელმა რა თქმა უნდა და პერტი ამაც რა, აი ქაური ტრენერი, მაინც ქართველი. ჯუხას კარგად ისმა? კი, საკმაოდ. აი როგორ დაახასიათ? ყველაზე ყველა საიტია ეს ზოგი. არ ვიცი. მაგის ფოტოები იმენა რა ყველაზე პოპულარულია. რა მაგ აი ძამ. აი ეს ჯუღელს იქნება რა. აი ჯუღელს რა უნდა თქვა, არ ვიცი. მაგარი გულიანია ერთი ეგ რა. აი რაში გამოიხატა გულიანობა? ყვა ეხა საქართველოში ძირითადად ამ კვარას ტრანსფერზე და იმაზე მამუკას ასე ვთქვა იძახიან რომ მამუკას ბალია რო ვერ წავიდა და არწმუნებული ვარ მამუკა 1000 ჯერ და 10000 ჯერ უფრო ცდილობს რომ წავიდეს კვარა და უფრო დიდ გუნდში ითამაშოს ვიდრე აქ საუბრობენ და არ არის ეს ლამაზი რა თქმა უნდა. და თავი პრობლემა ჩემი აზრით არის ძალიან დიდ თანხას ითხოვენ. ეს თვითონ რუბინი ითხოვს ამ თანხას რა. კი, მაგრამ იმ ხელა ფეხბურთელია რომ დარწმუნებული ვარ ამ სატრანსფეროზე თუ არა შემდეგ სატრანსფეროზე მაინც წავა რა და უმაღლეს ლიგის გუნდში ითამაშა. ეს შეგონია ეგეთი მომენტი ევროპა ან რუსეთი? არა. ისე როგორ გადაწყვეტილებას მიიღებთ? ალბათ ევროპას რა, განსაკუთრებლად
რუსეთი რა თქმა უნდა ძალიან დიდი დონეა, მაგრამ ევროპაში უფრო ხედავ ფეხბურთელის გამვითარებას. შესაძახო. ჩემი სამომავლო გეგმები ჯერჯერობით ამ გუნდს უკავშირდება. აი როგორ ხედავ ის ჩვენს მომავალს? აი იმ კონკურენციაში რო შეხვიდე ნაკრების ფეხბურთელები სადაც არის. ძალიან დიდი შრომა მოჭირდება ამის, იმიტომ რომ იგივე კვარაა ჩემ პოზიციაზე, იგივე ლოგჟანა და მაშინ ბევრ პოზიციაში შეგიძლიათ. კი, რა თქმა უნდა, დიდი ოცრებაა ჩემი რო საქართველოს ნაკრებში ვითამაშ და პოზიციას ნაღდა და რა აქვს ჩემთვის მნიშვნელობა. კარში ჩადგები ხო? კი. ეხლა რა შეწერდი TikTok-ის ვიდეოდ? არა. აი ამ მომენტში. ცეკვები და რაღაცებით არ გამოვირჩევი ხა, უფრო განსახიერება რამის და ხუმრობა ასე ვთქვა რა. ერთო მიჩვერი ხო რომ რაღაცაში? არა, ეგ ხმადოს, მაგრამ მსახიობური ნიჭის გამსახურებით. აი მინდორზე გამოგევლენი ამ მსახიობური ნიჭი. კი, აფერისტო ყო რა თქმა უნდა. მითხარ კონკრეტულად. ნოგა პენალის დროს რო აფში არ შემხები, ხა ვარი არ არის, მაგრამ აი აფში არ შემხებია და იმ ხელაზე მიყვირია და მიბღავლია რომ. საჯებად ის გააკეთე ეგრე. პირველად აქ საქართველოსში დავიწყე და მიხვდნენ აქ. კი, იქაც მიხვდნენ, მაგრამ ძირითადად ვიტყუები რა მაგ ხრები. გამომდის. მინდორს მიღმა? მინდორს მიღმა არა, ტყუილი ძალიან არ მიყვარს, მაგრამ აფერისტობა ხანდახა შეიძლება, რა მანდილოსანთან. და მე ფაქტი გაიხსენე. არა. უფრო კონკრეტულად. ჩავშალოთ თემა. ყაზახი გავიცანი ერთხელ რა. და მაგასთან მოვიწყუე რაღაცეები, რომ დიდი ფეხბურთელი ვარ და რაღაცეები და ესეთ გუნდში ვთამაშობ და არისო და იმა რა თქმა უნდა და არ დაგუგლა? არა. მენდო. მე ეს დაგეხმარა ეგ ეგ ტყუილი. კი. პარა აღარ გქონია სურვილი. არ არის ჩემი ტყუილი. ყველაზე მაგრად ვინ მოგატყუა? აუ, საიმეს შვეიცარიის ნაკრებს ვთამაშ 21 წამდელები და ოკაფორი ედგა, მედგა მარჯვნივ და მარცხიდან იყო ვარგას და ოკაფორს ისეთი არა ორდინალური მოძრაობები ქონდა, ვერაფერი ვერ მოუხერხი რა. მარტომფი არა თემა და თვითონ წართულად. ისიც მაგარი თამაში იყო საფრანგეთთან. ხო იყავ იმათ? კი, საფრანგეთთან ბოლო 10 წუთი ვითამაშეთ რაღაც ეგრე. ხოჩემში ერთი. ხო. რომელი ფუძლიარი იყო შვეიცარიის საფრანგეთი? როგორც გუნდი შვეიცარია, მაგრამ საფრანგეთი ისეთი ვარსკვლავი ყავდა, რომ აი ხრი საფრანგეთი უფრო წინ იყო. დასვენება როგორია შენი? დასვენება, აი რა გქვია დასვენება რა. წამოწოლა. წამოწოლა, სახში ყოფნა, მეგობრებთან ერთად მაქსიმუმ გასვლა, სადმე დასხდომა, საუბარი. აი როგორ გარემოში ისვენებ ხოლმე? სიჩუმე როა და ხალხი არ არის თუ? კი, ზეგრე მიყვარს სიჩუმეში, სიწყნარეში. და რასაკეთებ ხოლმე მუსიკას უსმენ, ფილოსოფიურად? ძირითადად მუსიკას უსმენ. რას უსმენ ხოლმე? რავი, რაც მომეწონა, კონფლეი მიყვარს ძალიან. ხო, წავიღე რა. კი, და TikTok-ის ეს გამოგაძე. მინი ფეხბურთს, მინი პრო მაგრა თამაშობს. ხუჩა თუ ჩაკვე? ჩაკვესთან არ მაქვს მინი და თამაშები, მაგრამ კვარა ძალიან ძლიერია რა. არა, შემთან შანსი არ აქვს. ესე, აი მინი ფეხბურთის გუნდი რომ მითხრა შენი? მე, კვარა, კადრანი, ლუკა. კარში მამარდა რა თქმა უნდა, მამარდას გოლს ვერ გაუტან. ეხა რამდენად აქ დრო იმისა რომ მინი ითამაშოს არ ვიცი, მაგრამ და სიტყვაზე. ხო, სიტყვაზე და და შენ რა ვიძგი და შენ და შენ. თუ გინდა და ეს იყოს თუ კარგად ამბობს. არა. და უშო თამაშებით. ვისაც გინდა. არა, ბრატ, ვერ ითამაშა. არ ვიცი, ვერ გიტყვი. მარა ეგეთი ნიჭიერი ფეხბურთელი ნაკრებში ესეთი რაღაცა ისეთი მეჯდო გაუძვრილა ერთს რო ანუ ადგილზე როდის 1-3 წლის 21 წამდელებში რა მაშინ უფრო დამაჯერა ასე ვთქვათ რა შენ როდის გაგეძვრინეს მეჯდო რამე ესეთ ძალიან ცუდი მე მინის თამაშობდი ერთე კალასთან ერთად და კალო კახი ანტრე რა კახი დამახვედრა მეჯდო და აღარა გამიტყა. ეგ რადის იყო? სად იყო? აქ თბილისში ვითამაშეთ. ვინა ვინ იყო?
იყო ვინეგეს კლიმო იყო ჩემთან ერთად მახსოვს ბუბა და უშვილი ჩემთან რა მე ვიყავი ხა ცოტა ჩემგან ურიგვა მაგის თქვა ჩემთან იყვნენ თქო მაგრამ ვერთობოდი თუ ბრალ კალაძის იყო კი კალას წინააღმდეგ თამაში მერი იყო თუ არა დამახვიდრა და ეკონომიკური მდგომარეობა რამდენი მნიშვნელოვანი რა ფეხბურთი განვითარდეს ლატვიაში დანახიდან გამომდინარე ძალიან დიდი მნიშვნელობა ფინანსების გარეშე შეუძლებელი მართლა შეუძლებელი ხა ლატვიაში ჩემპიონატს ვერ ვიტყირო საქართველოს დიდი დონეა მაგრამ იმ ჩამოყვანილი ლეგიონერებიდან გამომდინარე ეგრე ჩანს რომ ლატვიაში უფრო კაი ჩემპიონატია რა ფული საიდან შედის რა ბეთებიდან შედის მოდა არ ვიცი მაინც ევროპაა და ნუ ლატვია სახეგან თქმულია ამ ხეტყის გატანით ევროპაში და დღემდე ეგრეა რა გადის მთელ ევროპაში ხეტყი მაგრამ ალბათ მაკედან რა ეგრე ვფიქრო რა ნუ მაგიტოა ძლიერი ქვეყანა რა ეხა პოლიტიკაც რო ავიღოთ რა პოლიტიკა ორი წელი იყო და პოლიტიკა არ გამიკი ანუ ბევრმა არ იცის ვინ არის ქვეყნის პრეზიდენტი ბევრმა არ იცის რა და ჩვენთანაც ჩამოვედი პოლიტიკის ფეტი არაფერი მესმის რა ქუჩაში ხდება ცხოველი კი ძაღლა კატას ვერ ნახავ იქ მაგრამ ირმები და მელიები და ასევი დარბია და შეულებ ქუჩაში რა ესე შეხვდი ეე შეხვდი ხელის ჩამოვირთვე ახლოს გაირბინე ახლოს გამიცნიე და ირონიული რა გეტყობს ხოლმე ესეთი არა ვარე ირონიული პიროვნება არ არის მაგრამ პირდაპირობა მიყვარს რა ეს როგორი იუმორი გევასება ადამიანისთვის გასაგები რა ზოგს ხო რა შავი იუმორი თეთრი იუმორი გევასება არა არა იქ ხა იქ იმყოს იმას უყარ შავი იუმორი ისეთები მომიყვა გამაგიშა რა ძა მომყვა რაღაც განდასხმას საავადმყოფოში მუშაობდა და რაღაც განდასხმას არ იკეთებდა ერთი პაციენტი და გაიგიჟა თავი არ გავიკეთებ ნემს უფრო სწორედ და ავიღეო ეს საზომიო და ესე ზომავდიო რა კაცი გავზომიო და ვითომ რეკავდიო მერეო და ამა რომ მკითხა რას აკეთებო კუბო ზომებს ვიღებო რა ანუ რა წარმოიდგინე რა იუმორიობთ რა ეგეთი იუმორი ცოტა ჩემთვის მიუღებელი ეხ ხუჩას როგორი იუმორი აქვს ვის ხუჩას ჩემნაირი გასაგები მარტივი ასე ვთქვათ რა რამე გახსენდები ესეთი რო იყადავა აი ხა ესე ვერ მოგიყვები ვერაფერს თუ არ მოიყვები არა ვერ მოგიყვები არ ესე არ მახსენი თორე დასამალი ხა ბევრი მარიცს რომ ბეჟანიშვილი შენ ერთად დადიოთ ბახში მე აღარ ქონი ხო კონტაქტი კი როგორ არა ერთი სამი წელი წინ ადრეულ ასაკში წავიდა მაშინ რავი ალბათ ერთ 14 წელს იქნებოდა რა ავსტრიაში წავიდა მე ერთიდან ერთ წელში ამერიკაში კოლეჯში დაიწყო თამაში და ერთ სამი წელს წინ იყო ჩამოსულა თქო მე ნახე შევხდით ვისაუბრეთ და მაგაზე შემიძლია თქვა რომ ძალიან შრომის მოყვარე რა 6-7 საათი დღეში ვარჯიშობს რა აქ რო იყო როგორ ვარჯიშობდა რუსთავში რუსთავში პატარა ასაკიდან ეხა ვერ ვიტყვი რომ 7 და 8 საათი რჩებოდა და ვარჯიშობდა მაგრამ უყვარდა რა შრომა რა ყველა ცოტა თვითონ გაგიჭირდა კონკურენცი ჩაკვე და კვარა მყავდა რა გუნდში რა. რა თქმა უნდა, მაგ ყველაფერი. ძალიან დიდი მადლობა. მადლობა შემოტევები. მადლობა შემოტევები. ჩემი რეკომენდაცია გამოიწვიეთ YouTube-ზე CrystalSport-ის.